ტერორის და დაშინების კამპანიის გაგრძელება ქართული ოცნება აგრძელებს ბიძინა ივანიშვილის მართვის ქვეშ მოსახლეობის დატერორებას, ადამიანების დაკავებას, ადამიანების სრულად უსაფუძვლო ბრალდებების წაყენებას, რომელსაც სიამოვნებით მერე მხარს უჭერს სასამართლო და აღკვეთ ღონისძიების სახით წარდებს დაუყოვნებლივ პატიმრობას. პრაქტიკულად ეს ინსტიტუციები, პროკურატურა და სასამართლო გახდა მართლაც კარიკატურა რეალური სასამართლოსი და პროკურატურის, იმიტომ რომ რასაც ჩვენ ხედავთ, პრაქტიკულად პროკურორებს არც კი ჭირდებათ რაიმეს დასაბუთება. უბრალოდ მათ უნდა ვიღაცამ დაურეკოს და უთხრას, რომ ეხლა უნდა დააკავოთ ეს პიროვნება, ისინი ამ პიროვნებას აკავებენ, მერე უბრალოდ ამბობენ, რომ ის არის ბრალდებული რაღაც ძალადობის ორგანიზებაში, არანაირი მტკიცებულება იქ არ არის. რა თქმა უნდა, სასამართლო სიამოვნებით უკმაყოფილებს მათ ამ მოთხოვნებს. ასე რომ ჩვენ გვაქვს სრულიად ვითარება, არა ჩვენ აღარავად სამართლებრივ სახელმწიფოში. ეს სამწუხაროდ უკვე დიდი ხანია გავიდა სამართლებრივ ჩარჩოები და კანონის ჩარჩოები და რასაც ქართული ოცნება აკეთებს, კონსტიტუციიდან გასულები არიან. ჩვენ ვართ პრაქტიკულად ახლა კანონ გარეშე მოქმედი ხელისუფლების პირობებში, კანონის ფარგლებს გარეთ გასული მოქმედი ხელისუფლების პირობებში, უფრო დავაზუსტო. ამიტომ შესაბამისად არანაირი ილუზია არავის არ უნდა ქონდეს, რომ სანამ ეს ძალა არის ხელისუფლებაში, ეს ვითარება გაგრძელდება, ვითარება, რომელსაც ახლა ჩვენ ვიყოფებით, სრული განუკითხაობა, ამ ვითარებას ქვია განუკითხაობა. აი კი შეფასებაა, ხო, როდესაც დათარეშობენ ხელისუფლების მიერ კონტროლირებადი კრიმინალური ბანდები, ფიზიკურად უსწორდებიან სამოქალაქო პირებს, ჟურნალისტებს, ასევე აკავებენ ადამიანებს ყოველგვარი საფუძვლის გარეშე, შეთითხმული ბრალდებების საფუძველზე ხდება მათი განწესება საპატიმროებში, ასე რომ ჩვენ ვართ სრულიად განუკითხაობის პირობებში და ეს გაგრძელება მანამ, სანამ ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში. ამიტომ ჩვენ არანაირი მოლოდინი არ უნდა ქონდეს, რომ ვითარება გაუმჯობესდება ქართული ოცნების პირობებში, რადგან ეს ძალა პირდაპირ პროვოცირებს არეულობას, პირდაპირ პროვოცირებს დაძაბულობას ქვეყანაში და ეს არის, როგორც ჩანს მათი ხელმძღვანელის აზრით, საშუალება, როგორ შეინარჩუნოს ძალაუფლება. ანუ როგორ ჩანს ბიძინა ივანიშვილის წარმოდგენით, მისი ძალაუფლების შენარჩუნების ერთ-ერთი გზა არის ქვეყანაში დაძაბულობის პროვოცირება, დაშინების, ტერორის პოლიტიკის განხორციელება მოქალაქების მიმართ და ამ შემთხვევაში ის ფიქრობს, რომ შეინარჩუნოს ძალაუფლებას ძალოვანი სტრუქტურების და კრიმინალური ბანდების გამოყენებით. აი ეს არის ვითარების, რომელიც ახლა ვიმყოფებით. არის თუ არა ცალკე თავი საერთოდ ამ ამბავში, აი ამ რასაც ვადევნებთ ამ დღეების განმავლობაში, ამ ამბავში ის თუ რაც ხდება სასამართლოებში? ხა რატომ გეკითხებით ამას? აი მხოლოდ დღევანდელი მაგალითი, როდესაც 20 წლის ბიჭი ცნეს სამართალ დამღვევად და ის რასაც ყვებოდა სასამართლოში, ეს დამოუკიდებელი და სამართლიანი სასამართლოს პირობებში არის ცალკე ჩვენება და მტკიცებულება სამართალდამცველების, ეგრეთ წოდებული სამართალდამცველების წინააღმდეგ, ხო? აი ბარდაველიძე, რომელიც ძალიან უდიდეს სისასტიკეს იხსენებს მასთან დაკავშირებით, რასაც ჰქონდა ადგილი და ამ დროს ეს ადამიანები ჯარიმდებიან და სამართალდამღვევად არიან ცნობილები კონკრეტული მოსამართლების მხრიდან, რომლებიც ხადია სისტემის დავალებას ასრულებენ ამ შემთხვევაში და ესე კრავენ წრეს, ხო? პრაქტიკულად ეს შეთრევა ხდება მოქალაქის პროკურატურიდან გადაეცემა სასამართლოს, ის აჯარიმებს ანუშებს ციხეში და ასე მუშაობს სწორედ აი ეს წრე. რა სიტყვით ამაზე? ასევე აი რა არის აქედან რეალურად გამოსავალი? ხა გამოსავალზე საუბარი ცხადია თქვენ ხშირად გისაუბრეთ. გამოსავალი არის ქართული ოცნების ხელისუფლებისა და წასვლა არჩევნების შედეგად და ეს არის გამოსავალი. სხვა გამოსავალი არ არსებობს, იმიტომ რომ ეს ძალა, როგორც გითხარით, უკვე გასულია კანონს სპარგლებს გაცდა დიდი ხანია, კონსტიტუციიდან გავიდა და შესაბამისად რაიმე სიკეთის მოლოდინი ქართული ოცნების მართველობის პირობებში არ უნდა ქონდეს და სამწუხაროდ
პირდაპირ უნდა ველოდოთ მათი მხრიდან დაძაბულობის კიდე უფრო მეტ პროვოცირებას და ესკალაციას. აი ეს მოლოდინი უნდა კონდეს, იმიტომ რომ როგორც თქვი, როგორც ჩანს, ივანიშვილმა გადაწყვიტა, რომ ძალაუფლების შენარჩუნების ერთ-ერთი გზა მისთვის არის დაძაბულობის პროვოცირება, ადამიანების დატერორება, ძალოვანი სტრუქტურების და კრიმინალური ბანდების გამოყენება ადამიანებს დასაშინებლად, სასამართლოსაც შეეხება. ეს არის უნიკალური ჩემი აზრით სტატისტიკა, რაც დააგროვა ახლა ქართულ ოცნებამ. პრაქტიკულად არ არსებობს ერთი შემთხვევაც კი, რომ პროკურატურის მოთხოვნა არ დაეკმაყოფილოს სასამართლოს. ერთი შეიძლება, რომ მე მგონი ასობით შემთხვევაზე. ხო, ეს პირდაპირ ამხელს ამ სისტემას, რომ ერთი შემთხვევაც კი არ არის, რომ მოსამართლეს არ დაეკმაყოფილებინოს პროკურატურის მოთხოვნა. დაბადებული ერთი დეტალი, ანუ ძალიან ბევრი ადამიანის საუბარი მახსენდება ეხლა ჩვენთან ეთერში, ათეულობით ეს დაზარალებული საუბრობს და ნაცემი ადამიანი, ხო, და მათ შორის ასამართლებენ ადამიანებს სისხლიანი ტანსაცმლი და როდესაც ეუბნებიან, რომ ის თავად არის დაზარალებული, იმიტომ რომ ნაცემია და სასტიკი ანგარიშტორების მსხვერპლია, ანუ ადგილზე ეუბნებიან ეს კონკრეტული პირები, რომ არ არის ეს მათი საქმე და უნდა გაჩერდეს და აღარ ილაპარაკოს ამ საკითხზე, ხო? ძალიან ძიმე სურათია. აი რა კომენტარი უნდა გააკეთო? წარმოიდგინე, დალილავებული ადამიანი არის სასამართლოში, დალილავებული, სახე დალურჯებული, თვალ დალურჯებული, თავგატეხილი. ესეთი ადამიანი არის სასამართლოში, პროკურატურა აქეთ ედავება და მოსამართლე ამset ადამიანს, ასეთი ადამიანის მიმართ იღებს გადაწყვეტილებას, რომ დააჯარიმოს ან საბადმიროში დატოვოს. და ერთ კითხვას არსვავს, რომ ეს კაცი საიდან არის ეს დალურჯებული ნაცემი, რატომ არის, ხო? ხო, უნდა მოსამართლე, ხო, უნდა დასვას ეს კითხვა. არა, მოსამართლეს ეს არაინტერესებს, იმიტომ რომ მას აქვს დავალება, რომ ადამიანი, რომელსაც პროკურატურა მიიყვანს, მას აუცილებლად უნდა რაიმე სანქცია დაუტოვოს. ეს არ არის მოსამართლე, ეს არის ქართული ოცნების რეჟიმის ერთ-ერთი რიგითი წარმომადგენელი, რომელიც ასრულებს დავალებას, რომ ყველა ადამიანი, ვისაც პროკურატურა მიიყვანს, უნდა იქნეს დაშლილი. გამომდინარე, პარადოქსული ვითარება გვაქვს, როდესაც ხედავთ ნაცემ ადამიანებს სასამართლოში და ეს ნაცემი ადამიანები პირიქით მოსამართლის მიერ ან საბატონოში გაწესდებიან, ან მათ მიმართ იქნება სხვა დამსჯელობითი ღონისძიება გამოყენებული. აი ესეთი აბსურდული ვითარება გვაქვს. და ბატონო მადრე, კიდევ ერთი ჩემი კითხვა შეეხება იმ დღევანდელ შეხვედრებს, რომელიც იყო დღეს ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრის პრეზიდენტთან, ევროდეპუტატებთან. ასევე ცნობილია, რომ 9:00 ისთვის ეს ევროდეპუტატები შვიდკაციანი დელეგაცია იქნება რუსთაველის გამზირზე და ცხადია იქ მათ დახვდებათ ეს ფართომასშტაბიანი პროტესტი. აი რა სიტყვით ამ შეხვედრის მთავარ ხაზებზე კონკრეტულად, აი ყველა მათგანი საუბრობს, რომ საკვანძო მომენტი არის, რომ ზურაბიშვილის ალისხმევა იყოს მხარდაჭერილი და ჩვენ ასევე ვნახეთ მიკელსონის განცხადება, რომელიც ამბობს, რომ დასავლეთმა უნდა გამოაცხადოს, რომ ახალ საპრეზიდენტო არჩევნებს არ აღიარებს. ქართული ოცნების ხელისუფლების ლეგიტიმაცია და აღიარება ასევე ჰაერშია გამოკიდებული. აი როგორ უნდა მოხდეს ამის მიღწევა, როგორ ფიქრობთ, რა ძალისხმევა არის კიდევ დამატებით გასაწევი ყველა აქტორის მხრიდან, ანუ და თქვენ ამ შემთხვევაში როგორც ოპოზიციონერს ისე გეკითხებით, რომ კიდევ უფრო მკვეთრი და მკაფიო ნაბიჯები ვნახოთ ჩვენ დასავლეთისგან? ჩვენი მიდგომა არის თამიმდევრული ამ საკითხების მიმართ, იგულისხმება ამ შემთხვევაში ძლიერი საქართველო, სხვა კოალიციური პარტნიორები, სხვა კოალიციური ცენტრები. ჩვენ თამიმდევრულად ვახორციელებთ პოლიტიკას, რაც არის დელეგიტიმაცია ქართული ოცნების. არანაირი გამონაკლისი არ არსებობს, როგორც თქვენ ნახეთ, უპრეცედენტო ვითარებაა, რომ არცერთი ოპოზიციონერი დეპუტატი არ არის ამ ეგრეთ წოდებულ პარლამენტში. აქ არის სრული თანხმობა, ეს არის ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი პრეცედენტი და ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა. პლუს ჩვენ ვხედავთ, რომ არის საკოორდინაციო რგოლები შექმნილი, როდესაც ყოველდღიურად ხორციელდება ერთობლივი ბრიფინგები და ხდება ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისთვის განვლილ ღამეზე, იმ ღონისძიებებზე, რომელსაც ერთობლივად ვატარებთ. არის ეს სამართლებრივი დაცვის, სამართლებრივი მხარდაჭერის უზრუნველყოფა დაკავებული ადამიანების მიმართ, მათ მიმართ სხვა მხარდაჭერის განხორციელება და ასე შემდეგ. ურთიერთობა
Կարես ամգարուստան սակատոլուս մեգով բրեպտան, մեր պիկրոպրոմ ամտասարից զալը միշովանի գոտգավանդել շեխորդաց ես դելեգացի ես Եվրոպալամետրեմից արմոտ գենց, խատասխա ջգուպեմս Եվրոպալամենչի մագրամ, Արիան կատոլի խալխիս էդգուլի մեգոբրեմի, դա չվենի սախև ծիպոս էդգուլի մեգոբրեմի, դա մատի ամուցանը արոմ չվեն մակվեկանամ շերինարչուրոս Եվրոպուլի մոմավալի, իսինի ակ արիա չամոսուլի պակտեմիս դարգենիս միսիիտ, Դա մատ դավույսը սկիտխեմին, որ մեզ էց կավեցիտ, պասուխի ասև է կորնապ ժելովա իմ գադացխատել է ուզեր, որ մեզաց վելից չենի Եվրոպելի մեգուբրեմիս կան, ատքովանդ ես գադացխատել է ունդա շեխոս, կարդուլ չյենի խալխի, դա ես արի ամոցանարոմ մակսիմալ ուրատ պասուխի ագոն կարտուլ ուսնեմիս լիդերեմմա, ամ ուզգավսովիստույս, ամ գանուկ իտխավովիստույս, ոմելից կեկանաշի է, ամ դազաբոլովիստույս, ոմելից մատ չեքնես դա պիկրով պրոմ չեն ունդավելոտը չենի Եվրոպելի մեգոբրեմիս կան թամրիմ դեղուլ նաբիջևս, ոմլեպից, հավուցիլով ազգովինևս, կարտուլ ուսնեմիս լիդերևս, իմ ծալադովիստույս, ոմելից մատ չայդինես, ոմելից չադիան չամդեն ինձ արունդա իգոս, արիս կրիմինալ, խով, համիտով խելամունդա ագոս, պասուխի դա, վերան վերաստեմա, պասուխից գպլովաս, իմ ծալադովաս էր, ու մել իսսաց չյենմը բակույն դեպիտ, խողոլդգի ուրատ, էխլա աչէ Արալեգիտիմուրի Սալմը զուրաբիշուլի թոտխմետի շեմ դեկած դարչեմա էրտադետ լեգիտիմուր պրեզիտենտատ ակ հատկվան ունդա սուլատ էրցուլով ունեբի վարդ չույն պրոդասավուլուրի կոալիցի ուրի ձալեմի, կոալիցի ուրի ծենտրեմի, զլիր սակարտոլոս մանամ, սանամ, ախալի արջոնեմի արջատարդեմա, իգուլիսխումբա, Սալոմ զուրաբիշուլի, դարջեմա, լեգիտիմու պրեզիդենտը, սանամ, ախալի արջոնեմի արջատարդեմա, ախալի սապարլամետու արջոնեմի, դա շեսամիսատ ամիշեմ գոմ ուկ է, լեգիտիմու Եմբերի, դա ակո իխոն ախսանեբիրով այդ պրեզտենտիս ինստիտութի արիս դասացավի, դա ամուկ իտ համսակիցը իխո ակցանի, դա նու ամազեց իխո ասև է Սաուբարի զուրաբիշուլթան շեխոյ դրազե։ Այ ռաս նախավտ չյենի միտգով այչ եմ ինձ նգիտքը չյենի միտգով արա արից, սալսախը միտգով մահատատ, խոյլա սազգադոյպիս, արումատգերում ուլեմիս, խովելդգի ուրատ հապրոտեստեմ են կարտուլի ոցնեմիս մոգալատեղու արիքնև արջեուլի ախալի պարլամենտի, դա շեսամիսատ ախալի պարլամենտի սանը մար դանիշնավս լեգիտիմուրատ սապրեզտետու արջենումս։ Ակ պոզիթիակ վաքս ապսոլիտ է դերսուլովանի։ Թիտո պրեզտետիս գեգմա ամաս դակավ պերիոչի թոտխմետի իքրեմ ուծդացխրա ռանաբիջեպս կադատգավս պիտոն դարոգոր խետավս պրոցևիս գավիտարեմաս ունետ ավելոտոտ պրեզտ զուրավիշուլից գանցխադեմաս մանգրամ մեկ բոգախսենետրով ուզիցի արիս սրուլ
დაიცვათ მაქსიმალურად პრეზიდენტი და ხან აი რა ფორმებზე გეკითხებით მის უსაფრთხოებაზე მასშტაბური დემონსტრაციით აი ამაზე გეკითხები თუ არის ამაზე საუბარი შესაძლებელი ახლა ამ მომენტისთვის და თუ არსებობს ამ მიმართულებით კონკრეტული გეკმა ხო უნდა დაველოდოთ პრეზიდენტის განცხადებას როგორ ხედავს ის პროცესებს ჩვენ რა თქმა უნდა ვართ პრეზიდენტის გვერდით იგულისხმა პოლიტიკოსები და ვიქნებით პრეზიდენტთან აბსოლუტურად ყველა შეხვედრაზე რომელსაც ის მოიწევს და ვიქნებით კონსოლიდირებული პრეზიდენტის ირგვლივ იმისათვის რომ ეს ინსტიტუცია იყოს დაცული და შესაბამისად აქ სრული მზაობა გვაქვს რა შეეხება სხვა შემადგენელ კომპონენტებს ამ პროცესის რომელიც ახლა მიმდინარეობს და 14 იქნება თუ 29 აქ უნდა დაველოდოთ პრეზიდენტის განცხადებას მის ხედვას და შესაბამისად ვიმოქმედებთ